Gaza, where pers where grzno bila, khuazi khar, ori vashkatsi, ori ve gagije buli, ori ve bertra. Qovel tis samne ikunen. Nika Kavjaradze, Soso Jachmliani da Zaza Kolec. სიმადლობა მინდა გითხრათ რომ აქ ხართ. ჩვენ ხშირად შევხვედრი ვართ ერთმანეთს. ეს ნატრის ხე მაშინა წლების წინ ჩვენ სტუდიაში იდგა და ყოველთვის ამნე იყავით ხოლმე. დავიწყებ იმ შეკითხვით, რომელიც წლების წინ დაგისვით. სოსო და მე შეგახსენებთ რა მიპასუხეთ. მე კითხეთ გიყვარდათ ლიკა და თქვენ მიპასუხეთ. არა, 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 ლიკა. ეს შენი აზრია. მე ხომ ჩემი აზრია. წარმოიდგინე მოკლემეტრაჟიან ფილმს როცა ვიღებდით, მთელი ფილმის 90% ცხენზე ვზივართ ერთად ჩახუტებული. ხო, ჩახუტებული. ეხლა შენ უნაგირო ცხენზე. უნაგირო შენ წარმოგიდგენია? მე ესე იგი სოსო. ეხლა მეკითხებით რომ გიყვარდა თუ არ გიყვარდაო? ქეზაზას თქვენც ბრუტუს მე რა გამონაკლისი ვიყავი კაცო ისე ვიყავით ვერ უბედავდით ერთმანეთს თქვა თქმას სერიოზულად მითხარით მართლა სერიოზულად კი ბევრჯერ გიამბიათ ეს ჩვენთვის მაგრამ მომიყევით რა პირველი შეხვედრა მე ბოლო ერთი წელია ტელევიზიებში არ დავდივარ ვერიდები მაგრამ დღეს ისეთი დღეა რომ აი ამ პირობას ვარღვევ მადლობა ამისთვის. ლიკას გამო. მადლობა ამისთვის. ზაზა დამეთანხმება, როცა უკანასკნელ გზაზე გავაცილეთ ჩვენი დაიკო ლიკა. სასაფლაოზე ერთი ადამიანი გვერდით იდგა და შემაწუხა. ხო. და რითი შემაწუხა? ვინმე სიტყვას არ იტყვისო? ხო. და ეს არანაირი დადგმული არ იყო. და მოხდა ისე, როგორც უნდა მომხდარიყო. გახსოვთ ალბათ ის სცენა სესილია თაყაიშვილი. კი. როგორ დუმს. აი ამ დუმარებით გავაცილეთ ლიკა ქავჟარაძე. აბსოლუტური სიჩუმე იყო სასაფლაოზე. ხომ ასე იყო ზაზა? კი. საოცარებია. კოლესტერინა ნატრისი იყო ჩვენი პირველი ფილმი. პირველი ფილმი იყო რეზო გაბრიაძის და ამირან დარსაველიძის ფილმი კავკასიური რომანსი. შეყვარებულებს თამაშობდით. მე იყო ნატრისხე. მე ვარ 15 წლის. არ გაგიჭერდათ მე? აა, სვათაშვილის არა. გედია. როდესაც გადაიყეს პირველი დუბლი, მე შევხედე რა საქმეა თენგის, იმიტომ რომ თენგის